Ოჯახის წევრები მანდომდე არ იციან ქურდობისთვის დაპატიმრებული გორის რაიონის სოფელ არბოს მცხოვრები პაატა კაპანაძის ადგილსამყოფელი. Ოჯახის წევრების თქმით, კაპანაძე ღამის 12-ის ნახევარზე მეგობრის სახლიდან გამოვიდა. იგი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მანქანაში ჩასვეს ოჯახმა ამბიდან მეორე დღეს შეიტყო, რომ იგი დაკავებულია და გუგუტიშვილების საქონლის ქურდობაში ედება ბრალი. არბოში დაკარგული საქონლის შესახებ ადგილობრივებმა არაფერი იციან. ისინი ამბობენ, რომ გუგუტიშვილების ოჯახში პირუტყვი არ დაუკარგავთ. იყო ამ ბავშვის მიმართ შემოთავაზება, რომ პოლიცია იბარებდა და გეუბნაოდა, რომ თუ რამე დაიკარგოს ითანამშრომლე, მაგრამ ეს არ იყო ისეთი ბავშვი, რაც თავდებით გამოვიდა მის მერე იმაშრებოდა, ერიდებოდა ყველანაირ სახლიდან გასვლასაც კი ერიდებოდა. ეს დაახლოებით ეგრე 11-ის ნახევრიდან 12 საათამდე ეზოტში ვიყავი ჩამოსული და დასაძინებლად თავდიოდი და აი ამ მომენტისთვის უკვე აივანზე რო ავედი, იქ ახლოდან იქ მაღაზიაა ჩვენ გვერდზე და იქ მომესმა იქიდან წამოსული იყო ეთყობა უკვე ეს ბავშვი. ამისი ხმა რო დალევა აღარ მინდოდა უკვე რა და სახლში მივდივარო და ახლა ვის დაელაპარაკა ეგ და როგორ დაელაპარაკა ვერ გეტყვით. ბათუმში ხლა ვერ ნახავთ ქალბატონო, მაგრამ ის შენობა შეუთანხმდები ხელმძღვანელობას და გეტყვით. რა გვალაპარაკეთ? გამომწიებელი უფროსი შეგვახვედრა.